26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებზე ბოლო მონაცემები 38 საერთაშორისო და 56 ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაცია რეგისტრირებული ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში მორიგის ხდომა მიმდინარეობს. კომისიამ განიხილა განკარგულების პროექტები საერთაშორისო და ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციების რეგისტრაციის მოთხოვნის შესახებ. 30 სექტემბერს კომისიამ მხარი დაუჭირა დამატებით 5 საერთაშორისო და 4 ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციის პროცესში ჩართვას. ერთი ადგილობრივი სადამკვირვებლო ჯგუფის რეგისტრაცია კი გაუქმდა. დღევანდელ ხდომაზე ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ასევე იმსჯელა 5 საერთაშორისო ორგანიზაციის და 6 ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციის რეგისტრაციის საკითხზე და ყველა მათგანის განცხადება იყო დაკმაყოფილებული, ანუ ისინი არიან რეგისტრაციაში გადაღებული. არსებობს კვლავაც რეგისტრაციის ვადები საერთაშორისო ორგანიზაციისთვის, ეს გახლავთ 19 ოქტომბერი, ხოლო ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციებისთვის არის 16 ოქტომბრის ჩათვლის პერიოდი. ამისთვის საჭიროა შესაბამისი დოკუმენტაციის წარდგენა ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში და დოკუმენტაციის წარდგენის შემდეგ შესაბამის სამსახური შეამოწმებს მას, შემდეგ უკვე ხდომაზე ხდება მათი რეგისტრაცია, ან რეგისტრაციაზე უარის თქმა და ამის შემდეგ უკვე აქვს ორგანიზაციას იმის შესაძლებლობა, რომ ყველა ეტაპზე დააგვირდეს 26 ოქტომბრის არჩევნებისთვის მზადების პროცესი.